4 ოქტომბერი ცხოველთა დაცვის საერთაშორისო დღეა. ამ დღეს გორის მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფრის წარმომადგენლები შეუერთდნენ და ახალბაღის სკვერში ლეკვების გაჩუქების აქცია მოაწყვეს. აქციაზე ახალგაზრდებთან ერთად უფროსი თაობის წარმომადგენლებიც მივიდნენ, რომლებმაც მოუწოდეს საზოგადოებას მეტი ჰუმანურობა გამოიჩინონ მიუსაფარი ცხოველების მიმართ და დაიცვან მათი უფლებები. Ცხოველთა დაცვის საერთაშორისო დღეა დღეს და შევუერთდი ამ აქციას. ვისურვებდი, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდეს ჩვენს ქვეყანაში ცხოველებთან დაკავშირებული პრობლემები და ის სისასტიკე, რომელიც მათზე ამ დაუცველ არსებებზე ძალიან ხშირად ხორციელდება, ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს და მე მჯერავს, რომ ცოტა მეტი აქტივობა, მეტი მონდომება და ჩვენ ამას ერთობლივი ძალებით აუცილებლად შევძლებთ. Ძალიან კეთილი დღეა დღეს, როცა შეგვიძლია უმწევ არსებებზე ზრუნვა გამოვხატოთ რაიმე ფორმით და ესენი არიან პატარა მეგობრები, რომლებიც ბევრს არაფერს ითხოვენ ჩვენგან, ერთხელ უკმას ითხოვენ სხვა არაფერს და გვიბრუნებენ უკან ათასად იმ სითბოსა და სიყვარულს, რომელსაც ჩვენ გავცემ. მე მინდა, რომ ვისაც ეზო აქვს მოუწოდო ყველას და მითუმეტეს პატარა ბავშვი, აი აიყვანონ ასეთი უმწევ ცხოველები და შვილი მიაჩვიონ თავიდანვე ცოცხალ არსებაზე ზრუნვას. მე თვითონ რო დაბერ დებიან უკვე ზრუნვას მიჩვეული შვილი უკან დაუბრუნებს საკუთარ მშობლებს, აი ამ გამომუშავებულ თვისებებს, რაც ბავშვობიდან და შეიძინოს. რაც შეეხება სახელმწიფოს, ძაღლების პრობლემა და საერთოდ უპატრონო ცხოველების პრობლემა ძალიან დიდი პრობლემაა, წლების მანძილზე დაგროვილი პრობლემა და ეს ეტაპობრივად უნდა გადაწყდეს. 4 ოქტომბერია და აღნიშნება ცხოველთა დაცვის დღე. მეც შემოვერთდი ამ აქციას ცხოველთა გაჩუქების შესახებ, კონკრეტულად მოყვანილია ლეკვები, რომელთა გაჩუქებაც მიმდინარეობს და მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ ისინი ჩაერთნონ მსგავს პროექტებში, მიიღონ მონაწილეობა და ეხმარნონ თავშესაფარს ლეკვების გაჩუქებაში, რათა ისინი ასე უპატრონოდ არ დადიოდნენ ქუჩებში. ეს ძაღლებიც ადამიანების მსგავსად აქვთ უფლება, რომ იცხოვრონ და დაუშვებელია მათი ასეთი სასტიკი წამება. ქუჩებში ძაღლების დისკრიმინაცია მიმდინარეობს და ეს ყოველთვის შეუძლებელია არ უნდა ხდებოდეს ასე, უნდა ხდებოდეს მათი უფლებების დაცვა და მე ყველა ადამიანს თითოეულს მოუწოდებ, რომ ცხოველები მათი მეგობრები არიან და მიხედონ მათ ყურადღება მიაქციონ. გორის მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფრის ხელმძღვანელის თქმით, ეს არ იქნება ერთჯერადი და ცხოველების გაჩუქების აქციას თავშესაფარი კიდევ ბევრჯერ მოაწყობს. დღეს არის 4 ოქტომბერი, მიუსაფარ ცხოველთა საერთაშორისო დაცვის დღე. ჩვენს დღეს შეუერთდით გორის მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფარი, შეუერთდით ამ აქციას. ამას გამოვიყვანეთ გასაჩუქებად ლეკვები, რომ გავაჩუქოთ ჩვენ ეს ლეკვები, შეუერთდით ამ აქციას მაგ მიზნით. გამოვიყვანეთ 4 დედალი და 2 მამალი ძაღლი, პატარა ლეკვი. დიდი მადლობა მოგზანებისათვის და კიდევ ვფიქრობ, რომ ამ აქციაზე კიდევ მეტი გაჩუქების აქცია გვექნება. მივაჩვიოთ ხალხი, რომ ეს ძაღლები არ უნდა გამოყარონ და ესინი ჩვენი ქალაქის თანამაცხოვრებლები არიან და ყველა უნდა იყოს ძაღლიც, კატაც, ადამიანმაც და იცხოვრონ ერთად. ჩანაც იყო დიახის აქცია, ჩვენ შარშანაც ქონდა, შარშან გავაკეთეთ აქცია. წელსაც გავაკეთეთ 4 აპრილს და ეხლაც კიდე დაცვის დღეს კიდე გავაკეთეთ და წლის ბოლომდე კიდე რამოდენიმე აქციას გავმართავთ, სანამ კაი ამინდებია. დღის ბოლოს აქციიდან რამდენიმე ლეკვი გაჩუქდა. ცხოველთა დაცვის საერთაშორისო დღე მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ყოველწლიურად აღინიშნება. თარიღი 4 ოქტომბერი შერჩეული იქნა იმ ნიშნით, რომ ეს დღე არის კათოლიკე წმინდანის ფრანცისკ ასისკის გარდაცვალების დღე. ის ითვლება ცხოველების დამცველად და მფარველად. ეკლესიები მრავალ ქვეყანაში აღნიშნავენ ამ დღეს. საქართველოში ეს დღე პირველად 2009 წელს აღინიშნა საქართველოს ცხოველთა დაცვის და გადარჩენის საზოგადოების მიერ. 2011 წელს საქართველო ოფიციალურად დარეგისტრირდა იმ ქვეყანათა ნუსხაში, სადაც რეგულარულად აღინიშნება ეს დღე.